მსოფლიო მეცხოველეობის დღე აღინიშნება. თარიღთან დაკავშირებით სოფლის მეურნეობის კვლევითი ცენტრის დირექტორი, ცენტრის წარმომადგენლები და მინისტრის მოადგილე ფერმა მარგებელი სანაშენე მეურნეობაში პოპულაციური ჯიშებისა და მეწველი ძროხების წარმადობის პროცესს გაეცნენ. მინისტრის მოადგილეს განცხადებით, სახელმწიფო მეცხოველეობის განვითარებისთვის არაერთ მნიშვნელოვან ღონისძიებას ახორციელებს. თუმცა რიგი პრობლემები ამ ეტაპზე მაინც რჩება და მათი მოგვარების გზებზე სახელმწიფო უცხო პარტნიორებთან ერთად აქტიურად მუშაობს. მეცხოველეობის დარგი, მოიხსენებათ, ერთ-ერთი წამყვანი დარგია სოფლის მეურნეობაში. დღეს აღინიშნება მეცხოველეობის მსოფლიო დღე. ამასთან დაკავშირებით ჩამოვედით ქვემო ქართლში, გვექნება შეხვედრა ფერმერებთან. გავაცნოთ მათ იმ სიახლეებს, იმ აქტივებს, რასაც სოფლის მეურნეობის სამინისტრო ანხორციელებს. ქართული ჯიშების პოპულაციის ხელშეწყობისა და მისი განვითარების მნიშვნელობაზე კვლევითი ცენტრის სპეციალისტებისგან ფერმერებმა და დაინტერესებულმა პირებმა დეტალური ინფორმაცია მიიღეს. დღეს არსებული სიტუაციით საქართველოში სულ 3 ჯიშის ძროხაა გავრცელებული. თუმცა სანაშენე მეურნეობაში ასევე ხდება კახური ღორის სელექცია, რაც მნიშვნელოვანია ქართული ჯიშის შენარჩუნებისათვის. ფერმაში ასევე ხდება ენდემური ჯიშის ფრინველებისა და თევზების გამოყვანა. დღეს ჩვენ მიმყოფებით სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის სანაშენე მეურნეობაში. სამეცნიერო კვლევითი ცენტრი მრავალი მიმართულებით აწარმოებს ადგილობრივი ჯიშების მოძიებასა და ჯიშ პოპულაციების გაუმჯობესებას, როგორც მეძროხეობის, ასევე მეღორეობის, მეთევზეობის, მეფრინველეობის, მეცხვარეობის მიმართულებებით. უპირველესი დანიშნულებაა საქმიანობის გახლავთ სანაშენე ბირთვების შექმნა, იმდენად რამდენადაც სანაშენე საქმიანობის გარეშე წარმოუდგენელია მაღალპროდუქტიული საქართველოს გარემო პირობებთან შეგუებული ჯიშების, ასე ვთქვათ, მოშენება. სამეცნიერო კვლევითი ცენტრის მიმართულებები არის სხვადასხვა კუთხით, რაც მიმართულია ძირითადად იმისკენ, გამოყვანილი იქნას ხალასად ეს ჯიშები, რომლებიც შემდეგ ეტაპობრივად გავრცელდება ფერმერულ მეურნეობებში. ჩვენი ცენტრის მიზნები იყო ადგილობრივი ძროხის, ადგილობრივი ჯიშების შენარჩუნება და განვითარება და გაუმჯობესება. მოგცეს საშუალება, რომ ჩვენი პირუტყვი დავაყენოთ აქ, კვლევები ვაწარმოოთ, როგორც ჩვენ ადგილობრივ ძროხებზე, ასევე შემოყვანილ ჰოლშტინებზე, უკვე აქ შეჯვარებულს და ასევე ახლად შემოყვანილზე, იმიტომ რომ სხვაობა იქნება ამ კვლევებში. ფერმა მარგებელში ამ ეტაპზე რამდენიმე ასეული მეწველი ძროხაა. მათი ძირითადი ნაწილი ჰიბრიდული ჰონშტეინის ჯიშია, რომელიც ქართული ჯიშისგან განსხვავებით მაღალი ძოლადობით გამოირჩევა და ჩვენი რეგიონის კლიმატ-პირობებსაც კარგად ეგუება. ყავს ძირითადად 3 ჯიშის ცხოველები: წითელჭრელი ჰოლშტაინი, შავჭრელი ჰოლშტაინი და ამერიკული სელექციის შვიცები. ეს არის მერძეული მიმართულების მაღალპროდუქტიული ცხოველები. ჩვენ ამ ეტაპზე ფერმაში ვწელით 6-დან 12 ტონამდე გვაქვს ლაქტაციური მონაწველი. ასევე რძეს, ანუ პირველად პროდუქტს ვყიდით. ადგილზე არ ხდება რძის გადამუშავება. გვაქვს დელავალის საწველი სისტემა, სადაც იწველებიან ჩვენი ძროხები და ავტომატურ რეჟიმში გადადის გამაციებლებში. კვლევითი ცენტრის ორგანიზებული ღონისძიების ფარგლებში დღესვე გარდაბნის მუნიციპალიტეტის გამგეობაში ადგილობრივ ფერმერებთან საინფორმაციო ხასიათის შეხვედრა გაიმართა, სადაც მომხსენებლებმა საქართველოში მეცხოველეობის განვითარებისა და ამ მიმართულებით დაგეგმილ პროექტებზე ფერმერებსა და დაინტერესებულ პირებს დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ახლა საუბარს უკვე სტუმართან ერთად განვაგრძობთ. ქალბატონისთანა მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირველ რიგში დავიწყოთ საუბარი იმ ღონისძიებით,